თავი 28. თუ გაიგონებ უფლის შენი ღმერთის სიტყვას, დაიცავ და შეასრულებ ყველა ანდერძს, რომელსაც დღეს გიცხადებ. ქვეყნიერების ყველა ხალხზე მაღლა დაგსვამს უფალი შენი ღმერთი. გადმოვა შენზე ყველა ეს კურთხევა და გეწევა, როცა გაიგონებ უფლის შენი ღმერთის სიტყვას. კურთხეული მცხარ ქალაქად და კურთხეული მცხარ ველად. კურთხეული მცარი შენი მუცლის ნაყოფი, შენი მიწის ნაყოფი და შენი საქონლის ნაყოფი. შენი ნახირის მონაშენი და ფარის ნამატი. კურთხეული მცარი შენი კალათი და შენი ვარცლი. კურთხეული მცხარ შესვლისას და კურთხეული მცხარ გასვლისას. დაამხობს უფალი შენს წინაშე შენს მტრებს, შენს წინა აღმდგომთ. ერთი გზით წამოვლენ შენსკენ და 7 გზით გაიქცევიან შენგან. მოგაფენს უფალი კურთხევას შენს ბეღლებში და ყველაფერში, რასაც შენი ხელი გააკეთებს. გაკურთხებს იმ ქვეყანაში, რომელსაც გაძლევს უფალი შენი ღმერთი. დაგსვამს უფალი წმიდა ერად, როგორც დაფიცებული აქვს შენთვის, თუ დაიცავ უფლის შენი ღმერთის მცნებას და ივლიმის გზაზე. დაინახავს ქვეყნის ყველა ხალხი, რომ უფლის სახელია შენზე დარქმეული და შეეშინდება შენი. გაგაუხვებს უფალი სასიკეთოდ შენი მუცლის ნაყოფში, შენი საქონლის ნაყოფში და შენი მიწის ნაყოფში მიწაზე, რომელიც აღუთქვა შენს მამა-პაპას შენთვის მოსაცემად. გაგიგებს უფალი თავის მადლიან საუნჯეს ცას, რომ მოსცეს მიწას წვიმა თავის დროზე და აკურთხოს შენი ხელის ყოველი ნამუშაკები. ბევრ ხალხებს მისცემს ცეცხლს, თავად კი არავისგან ისესხებ. თავი გახდები უფლის წყალობით და არა კუდი. სულ მაღლა იქნები და ძირს არ იქნები, როცა შეისმენ უფლის შენი ღმერთის მცნებას, რომელსაც გიცხადებ დღეს, რომ დაიცვა და შეასრულო. არ გადაუხვიო არც ერთ სიტყვას, რომელსაც გიცხადებ დღეს, არც მარჯვნივ და არც მარცხნივ. არიარო უცხო ღმერთების კვალზე და არ ემსახურო მათ. თუ არ გაიგონებ უფლის შენი ღმერთის სიტყვას, არ დაიცავ და არ შეასრულებ ყველა მის მცნებას და წესებს, რომელთაც გიცხადებ დღეს, გადმოვა შენზე ყველა ეს წყევლა და გეწევა. წყეული მცახარ ქალაქად და წყეული მცახარ ველად. წყეული მციყო შენი კალათი და შენი ვარცლი. წყეული მციყო შენი მუცლის ნაყოფი, შენი მიწის ნაყოფი, შენი ნახირის მონაშენი და შენი ფარის ნამატი. წყეული მცახარ შესვლისას და წყეული მცახარ გასვლისას. მოგივლენს უფალი წყევლას, ფეთებას, შეჩვენებას შენი ხელის ყოველ ნამუშაკებში, რასაც კი გააკეთებ, ვიდრე არ განადგურდები, ვიდრე მალე არ დაიღუპები შენი ბოროტის საქმებისთვის, იმისთვის რომ მიმატოვე. მოგაწებებს უფალი შავ ჭირს, ვიდრე არ გადაგაშენებს იმ ქვეყნიდან, რომლის დასამკვიდრებლადაც მოსულ ხარ. მოგწყლავს უფალი ჭლეკით, ციებ-ცხელებით, ანთებით, ხურვებით, გვალვით, ხორშაკით და სიყვითლით. დაგიწყებენ დევნას, ვიდრე არ დაიღუპები. სპილენძად გექცევა თავზეცა და მიწარ რკინად შენს ფეხქვეშ. მტრად აქცევს უფალი შენი ქვეყნის წვიმას და ნაცარი დაგეყრება თავზე, ვიდრე საბოლოოდ განადგურდებოდე. დაგამხობს უფალი შენი მტრების წინაშე, ერთი გზით წახვალ მისკენ და 7 გზით გაექცევი მას. საფრთხობელად იქცევი ამ ქვეყნის ყველა სამეფოსთვის. შენი გვამი ცისფრინველთა და მიწის მხედთა საჯიჯგნი გახდება და არავინ იქნება მომგერიებელი. მოგწყლავს უფალი ეგვიპტური ყვავილით, ბუგრით, მუნით და ქეცით, რომლისგანაც არ იქნება განკურნება. მოგწყლავს უფალი სიგიჟით, სიბრმავით და შეშლილობით. ხელის ცეცებით ივლის შუადღისას, როგორც ბრმა დადის სიბნელეში. ვერსად გაიგნებ გზას, იქნები დათრგუნული და დაწიოკებული მთელი სიცოცხლე და არ გეყოლება შემწე. ქალს დანიშნავ და სხვა კაცი დაწვება მასთან. სახლს ააშენებ და ვერ იცხოვრებ მასში. ვენახშაყრე და ვერ მოისთვლი. შენი ხარი დაკლულია შენს თვალწინ და ვერ ჭამ. სახედარი მოგტაცეს, აღარ დაბრუნდება შენთან. შენი ცხვარი შენს მტრებს ჩაუვარდა ხელში და არავინ აკავს შემწე. შენი ვაჟები და ასულები უცხო ხალხს ჩაუცვივდებიან ხელში. თვალები დაგევსება მათი ყურებით მთელი დღე და მკლავში აღარ გექნება ძალა. შენი მიწის ნაყოფს და შენს ნაშრომს შეჭამს ხალხი, რომელსაც არ იცნობ. ტანჯულ წამებულ იქნები მთელი სიცოცხლე. ჭკუაზე შეგშლის სანახაობა შენს თვალწინ, რასაც დაინახავ. დაგიწყლულებს უფალი მუხლებს და წვიებს განუკურნებლად, ტერფიდან თხემამდე. წაგიყვანთ უფალი შენ და შენს მეფეს, რომელსაც დაისვამ იმ ხალხთან, რომელსაც არ იცნობ შენ და არც შენი მამა-პაპა იცნობდა და დაუწყებენ იქ მსახურებას უცხო ღმერთებს, ხესა და ქვას. საფრთხობელად, თითის საჩვენებლად და სამასხროდ შეიქნები ყველა ხალხში, სადაც კი წაგიყვანს უფალი.
ბევრ თესლს გაიტან ყანაში, მაგრამ ცოტას მოემკი, რადგან კალია გააჩანაგებს. ვენახებს ჩაყრე და დაამუშავებ, მაგრამ ღვინოს ვერ დალევ. ვერც კი დაკრებ, რადგან ჭია შეჭამს. ზეთისხილი გექნება მთელ შენს მიწა-წყალზე, მაგრამ ზეთით ვერ გაიპოხები, რადგან დაცვივა ნაყოფი. ვაჟებს და ასულებს გააჩენ, მაგრამ არ შეგრჩებიან, რადგან ტყვეობაში წავლენ. მთელ შენს ხეებს და მიწის ნაყოფს კალია დაეპატრონება. დგმური, რომელიც შენს კარზე ცხოვრობს, შენზე მაღლა და მაღლა წავა, შენ კი სულ დაბლა დაეშვები. ის სესხს მოგცემს, შენ კი ვერ ასესხებ მას. ის თავი იქნება, შენ კუდი იქნები. გადმოვა შენზე ყველა ეს წყევლა, დაგედევნება და გეწევა, ვიდრე არ განადგურდები, რადგან არ გაიგონე უფლის შენი ღმერთის სიტყვა, არ დაიცავი მისი მცნებები და წესები, რომლებიც გამოგიცხადა. იქნება შენთვის და შენი შთამომავლობისათვის ნიშად და სასწაულად უკუნისამდე. იმისათვის, რომ არ ემსახურებოდი უფალს შენს ღმერთს სიხარულითა და კეთილი გულით, როცა დოვლადში იყავი. დაუწყებ სამსახურს შენს მტრებს, რომელთაც მოგისევს უფალი, შიმშილში, სიმწყურვალეში, სიშიშვლეში და ყოველგვარ გასაჭირში. დაგადგამს ქედზე რკინის უღელს, რომ საბოლოოდ გაგანადგუროს. დაძრავს უფალი ხალხს შენს წინააღმდეგ შორეთიდან, ქვეყნის კიდიდან. არწივებით მოფრინდება ხალხი, რომლის ენას ვერ გაიგებ. მოძალადე ხალხი, რომელიც მოხუც პატივს არცემს და ყმაწვილ კაცს არ იბრალებს. დაუწყებს ჭამას შენი საქონლის ნაყოფს და შენი მიწის ნაყოფს და საბოლოოდ გაგაჩანაგებს. არ დაგიტოვებს არც პურს, არც ღვინოს, არც ზეთს, არც საქონლის მონაშენს და არც ცხვრის ნამats, რომ საბოლოოდ გაგანადგუროს. ალყაში მოგაქცევს მთელ შენს მიწა-წყალზე, ყველგან ვიდრე არ დაგექცევა მთელ შენს ქვეყანაში, მაღალი და მაგარი კედლები, რომელთა იმედი გაქვს. ალყაში მოგაქცევს მთელ შენს მიწა-წყალზე, შენს ქვეყანაში, რომელიც მოგცა უფალმა შენმა ღმერთმა. დაუწყებ ჭამას შენი მუცლის ნაყოფს, შენი ვაჟებისა და ასულების ხორცს, რომლებიც მოგცა უფალმა. შენმა ღმერთმა ალყაში და იწროებაში, როცა შეგავიწროებს მტერი. განებივრებული და გაფუფუნებული კაცი ავად დაუწყებს ყურებას თავის მოძმეს და თანამეცხედრეს, თავის დარჩენილ შვილებს, რომლებიც შერჩება მას. არავის მისცემს თავისი შვილების ხორცს, რომელთაც შეჭამს, რადგან არაფერი დარჩება მას ალყაში და იწროებაში, როცა შეგავიწროებს მტერი თელს შენს მიწა-წყალზე. განებივრებული და გაფუფუნებული ქალი, რომელსაც ფუფუნების და ნებიერობის გამო ფეხიც არ დაუკარებია მიწაზე, ავითვალით შეხედავს თავის თანამეცხედრეს, თავის ვაჟსა და ასულს, მომყოლს, რომელიც გამოდის მის ფეხებს შორის და თავის შვილებს, რომელთაც დაბადებს, რადგან ჩუმად შეჭამს მათ გაჭირვებისას ალყაში და იწროებაში, ცა შეგავიწროებს მტერი შენს მიწა-წყალზე. თუ არ შეასრულებ ამ რჯულის ყველა სიტყვას, რომელიც ამ წიგნშია ჩაწერილი და არ შეუშინდები ამ სამძიმო და საშინელ სახელს უფალს, შენს ღმერთს, შეყრის უფალი გაუგონარ სატკივრებს შენ და შენ შთამომავლობას, ძნელ და უკურნებელ სატკივრებს, ძიმე და უკურნებელ სნეულებებს. შენზე მოაბრუნებს ეგვიპტის ყველა სნეულებას, რომლითაც გეშინოდა და მოგეწებებიან. ყველა ავადმყოფობას, ყველა სატკივარს, რომელიც არ არის ჩაწერილი ამ რჯულის წიგნში, მოავლენს უფალი შენზე, რომ საბოლოოდ განადგურდე. ცირედნიღა დარჩებით, ნაცვლად იმისა, რომ ცის ვარსკვლავებით უთვალავნი ყოფილიყავით, რადგან არ გაიგონე უფლის, შენი ღმერთის ხმა. როგორც ხარობდა უფალი თქვენს გამო, როცა სიკეთეს გიკეთებდათ და გამრავლებდათ, ასევე გაიხარებს თქვენზე, როცა მოგსპობთ და გაგანადგურებთ. აღმოიფხრებით იმ მიწიდან, რომლის დასამკვიდრებლადაც მოხვედით. გაგფანტავთ უფალი ყველა ხალხში, ქვეყნის კიდიდან ქვეყნის კიდემდე. დაუწყებ იქ სამსახურს უცხო ღმერთებს, რომელთაც არ იცნობდით არჩენ და არჩენი მამა-პაპა, ხესა და ქვას. ვერ იგრძნობ შვებას იმ ხალხში და არ ექნება შესვენება შენს ფეხებს. გარგუნებს იქ უფალი მხდალ გულს, დავსებულ თვალებს და მწუხარე სულს. ბეწვზე ეკიდება შენს წინ შენი სიცოცხლე, შიშში იქნება დღისით და ღამით, და გეკარგება სიცოცხლის სასო. დილით იტყვი ნეტავ საღამო იყოს, საღამოთ იტყვი ნეტავ დილა იყოს. იმ შიშის გამო, რითაც სავსე გექნება გული და იმ სანახავის გამო, რასაც დაინახავ. დაგაბრუნებს უფალი ეგვიპტეში ხომალდებით იმ გზაზე, რომელზეც გითხარი, რომ აღარასოდეს იხილავდი მას. იქ შეგაძლევენ შენს მტრებს ყმებად და ყმაქალებად, მაგრამ მყიდველი არავინ იქნება.